ეს ხო სათამაშოა, ენაცვალე. არა, არ იჭრება. დაგვიანებული საუსმე, უხარისხო პროდუქტები, დარღვეული სტანდარტები. ვინ შეცვლის საბავშვო ბაღებში არსებულ რეალობას? დაფრთხილებას მივეცით კომპანია ნილს. ნილი გააგდეს. ბავშვების ყვებას დღეს თავად ბაღები უზრუნველყოფენ. რატომ შეუწყდა კონტრაქტი კომპანიას, რომელიც ბაღებს 2018 წლიდან საკვებით ამარაგებდა? საკვები ხშირ შემთხვევაში იყო უხარისხო და შეუძლებელი იყო მისი გამოყენება და ამიტომ მოგვიწია ჩანაცვლება. რას ჭამდნენ და რას შეჭამენ პატარები? როდის გამოცხადდება ახალი ტენდერი? ბაღების მართვისა აგენტო, საკრებულოს წევრები, მშობლები და პედიატრი. მაესტროელები, დღეს 7:00-ზე.